ჩვენ გუშინ ძალიან საინტერესო ფაქტი მოხდა, ფაქტი რომ მოვახდინეთ ეს ფაქტი, ესე გამოვიდა, ხო? სახალისო. სახალისო არ ვიცი რა ინციდენტი. ესე უნდა დაარქვან მე. რომელიც გავრცელდა ძალიან ინტენსიურად, უბრალოდ ალბათ უნდა შევახსენოთ მაყურებელს, ჩვენ პერიოდულად კი არა, ფაქტიურად ყოველდღიურად ვერთვებით ჩვენს კოლეგებს ეთერში, პროგრამა ეკონომეტრში, სადაც ვაკეთებთ ანონსს. გუშინ მე ვიყავი სტუდიაში, მაგრამ არ ვიყავი ეთერში და შესაბამისად უფრო თავისუფლად ვიგრძელი თავი ალბათ ამის გამო. მაგრამ ეთერში მაინც მოხვდი, მაგრამ მოხვდი ეთერში და შესაბამისად ეს ყველაფერი მერე მოხდა ინტერნეტში, იმიტომ რომ ლოგიკურია ეგ უკვე. ლოგიკურია, ხო, ალბათ რაღაცა გარკვეული PR გათვლებიც იყო ამაში, სხვათა შორის ბევრმა იფიქრა, რომ დადგმული იყო ეს ყველაფერი. მოდით გაჩვენებთ ამას ყველაფერს. თქვენ ნახავთ ახლა ნასტასია დგას ეთერში და ემზადება ჩართვისათვის. ეკონომეტრის ჩართვისათვის. მოიცავს სერგი. მე მომეჩვენა რომ ზედმეტად სერიოზული იყო და მინდოდა ცოტა წახალისება. ზუსტად ამ დროს დაიწყო ჩართვა ეკონომეტრში. უკანა პლანზე ხედავთ სერგის. რომელმაც მე საგულდაგულოდ რომ მივხვდი რომ შარში მაინც გავაგზელე ეტყობა. მაგრამ ყველაზე საოცარი არის თემოს სახე ამ მომენტში, რომელიც ხდება, რომ ძალიან სერიოზულ შარში ვარ. არა, ანუ ამის პარალელურად საეთეროში ისმოდა ისეთი ხმაური, რომ მე აქ ვიჯექი და ვერ მივხვდი რა ხდებოდა და ნუ მერე უკვე სერგი რო გამოვიდა და ეს ამბავი მოყვა, მივხვდი რაშიც იყო საკუთარი. 2600 ნახვა აქვს ამას. ჩვენ სხვათა შორის მგონი მაიმუნობა უნდა დავიწყოთ. ყოველდღე უნდა დავიწყოთ. მე მგონი არ იქნება ბუნებრივი და ნაკლები ნახვა ექნება და ჯობია უფრო სერიოზულ თემებზე გავამახვილოთ ყურადღება. როგორც იტყვი.